მოგესალმებით, მეგობრებო, დღეს მე შედაგებრუნდით კვლავ Forza Horizon 4-ით. გამდინარე იქიდან, რომ დიდი ხანი ვიდეო არ გადამიღია, გადავწყვიტე, ცოტა საინტერესო ვიდეო შემოგთავაზოთ დღეს. Და ეს საინტერესო ვიდეო რაში მდგომარეობს? დღეს გავაკეთებთ, ავაწყობთ, ტოკიო დრიფტიდან, ყოველთვის ძალიან ცნობილი ფილმიდან, შონის ევოს 9-ს. ალბათ კარგად გახსოვთ, საკმაოდ ძველი ფილმია ეს, მაგრამ ყველას უყვარს და ბევრს ევასება, ასე რომ ეს მანქანა გეცოდინებათ, რა თქმა უნდა. ჯერჯერობით ვართ სტოკი, ანუ სტოკი გამოვიყვანე, რომ ფესტივალზე წავიყვა უნდა გავაკეთო. საკმაოდ დიდი მანძილი გვაქვს გასავლელი, 10 კილომეტრი გვაქვს გასავლელი, მანამდე გავიაროთ. კიდე რაც დავაკვირდი, ძალიან ლამაზი ტურბინის ხმა აქვს, თუნდაც ნახავთ, მოუსმენთ. აშევით აქვს ძალიან ლამაზი ტურბინის ხმა. და ეხლა როგორი გეგმები გქოს? ზრავს არ შეუცვლი მანქანას, იმიტომ რომ საკმარისად შეგვიძლია უბრალოდ ტუნინგით და გადაწყობილი ზრავით საკმარისი ცხენები დავწეროთ, იმისთვის რომ ვიდრიფტავოთ. Ну, რა თქმა უნდა, უნდა ვიდრიფტავოთ ამ მანქანით, იმიტომ რომ ტოკიო დრიფტში დრიფტისთვის იყო გამოყენებული. მოდით სალონსაც შევხედოთ. სალონში საკმაოდ ისეთი დახვეწილი სალონი აქვს ამ წლის ავტომობილისათვის. არ არის ძველი. საერთოდ არის ძველი მანქანა. 2006 წელს არის გამოსული ეს კონკრეტული მოდელი, თუ არ ვცდები. ევო 9 არის. და ნახოთ როგორ აეწყობა, როგორ განვითარდება მოვლენები. იმედი მაქვს რაღაც დეტალებში პრობლემები არ შეგვექმნება აწყობისას, როგორებიც აი მაგათ ფერი და დისკები. იმედი მაქვს დაახლოებით ისეთ დისკებს ვიპოვი, როგორც ამ მანქანას სჭირდება. I don't know. სტოკზეც საკმაოდ ისეთი აჩქარება აქვს, თუ სიმართლე გაინტერესებს, ნორმალური. Ну, იმიტომ რომ ეხა მაინც არ არის ძველი მანქანა, ახალი მანქანა არის და კარგად დადის. ხო, კიდე რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, დაგჭირდება დარწმუნებული ვარ ხიდების შეცვლა, იმიტომ რომ ეს მანქანა ქარხნულად გამოდის ორხიდიანი და შესაძლოა ორხიდიანი დრიფტი ცოტა ისეთი თემა არის. ტოკიო დრიფტის უკანა წამყვანი იყო შონის ევო, ასე რომ მაგასაც რა თქმა უნდა გადავაწყოთ. ძალიან საინტერესოა მანქანა დაწეს თუ არა იმდენ ცხენებს ჩვეულებრივი აპგრეიდებით, აი ტურბო აპგრეიდებით, ენჯინ აპგრეიდებით, ძრავის შეცვლის გარეშე, რომ ნორმალურად იდრიფტავს. ეგ არის ყველაზე საინტერესო რაღაცა ჯერჯერობით, რაც მაინტერესებს რა. იმიტომ რომ თუ ეგრე იქნება, რომ საკმარისი ცხენები ექნება იმისათვის, რომ იდრიფტავს, მატორის შეცვლა საერთოდ არ მინდა. იმიტომ რომ მატორის შეცვლა რაღაცნაირად სისულელე მგონია დრიფტის დროს. შენი ოკეი, never mind. ანუ ცოტა სისულელე მგონია გამომდინარე იქიდან, რომ ყოველთვის მიყვარს სტოკი, ანუ ესეთი მანქანა და სტოკი დრავის დატოვება, იმიტომ რომ რაღაცნაირი განსაკუთრებული ხმა აქვს ვიდრე სხვა მანქანებს. მოკლედ, მოვედით ჩვენს ფესტივალზე. ეხა გადავიდეთ აპგრეიდზე ტუნინგში და დავიწყოთ მაგიური რაღაცეები. დავიწყოთ ამ მანქანის ტუნინგი. როგორც ხედავთ, ბოდიკიტიც აქვს. თუ არა, არ აქვს ბოდიკიტი, მეოპატიეთ, მაგრამ იქ აღკარ დეწერა, რომ ბოდიკიტი აქვს, ბოდიკიტ პრისეტი. ა რალის პრისეზე ყენდება რალი, ჩვენ მაგარი კიდია, ვინ ძალიან კიდია რალი. დავიწყოთ კოსტუმ აპგრეიდით. Ну, მოდით ძრავს იგივეს დავუტოვებ, რაც აქვს. იგივე სრულიად იგივე, вообще ხელს არ მოუკიდებ. და ნახოთ ცხენები რამდენი გვექნება. ეს არის ცხენების გრაფა 603-მდე, აი 600 თუ გავწდით, უკვე კარგად გვაქვს რა საქმე. იმიტომ რომ 603-მდე ცხენი მაინც გჭირდება ადამიანს ტურბოსთვის. არ უყენია ტვინ ტურბო. სტოკი ტურბო უყენია ერთი ცალი, მაგრამ ერთი და დიდი დავაყენოთ. არ არის მაგაზე პრობლემა. და ცხენების ძალიან ბევრი გვაქვს, ანუ ნორმალურად გვაქვს ცხენები, რო თქვა რომ ათასები მოგმენთ კი არა, მაგრამ ისე გვაქვს ცხენები, რომ ნუ ნორმალურად ვივლით რა, კაროჩი. დავაყენოთ ახლა უნდა დრიფტ სპრინგები, ანუ დრიფტ სასპენშენი, რომ უფრო კარგი მოწიდება კონდეს ესეთ ადგილებში. ყველაფერი აქ გავმაქსოთ. როლ კეიჯი რაღაცნაირად არ მინდა, მაგრამ ქონდა როლ კეიჯი შონის იმას რა ქვია ევოს, ასე რომ როლ კეიჯს დავუყენოთ, არ არის პრობლემა. ცოტა ოდნავ განსხვავებული როლ კეიჯი ქონდა, მაგრამ ხარაშო. უი, ერთჯერ არ უნდა გავააპგრეიდო, იმიტომ რომ სულ დამავიწყდა. წინა ხიდი გვაქვს ჩასახსნელი, გვინდა რომ დავაყენოთ rear wheel drive, ანუ უკანა წამყვანი. ძალიან ბევრი რაღაცა დაგვაკლო, როგორც არის აქსელერაცია და ეგრე რაღაცა, მაგრამ არა უშავს, საერთოდ არა უშავს ეგ ამბავი. იმიტომ რომ დრიფტისთვის ჭირდება მაინც მანქანა. ესე, ესეც გადმოვწიოთ და მე მგონი მანქანა ძალიან არის დაწვენილი და ჯობია რომ გავასწორო. არ ვიგნი წარმოვიდგენი, იმიტომ რომ ძალიან არის დაწვენილი მანქანა. საშუალოდ ესე დავაყენოთ რა, რომ თან იდრიფტავს კიდეს და თან რაღაცა ძალიან დავარდნილი არ იყოს გეგონება, ხიდი აქვს ჩაშლილი, ეგრე არ მინდა. დავაყენოთ საუკეთესო საბურავები, პაკეჩები, რაც კი გვაქვს ამის გაგანიერება. მოდით ოდნავ გავაგანიეროთ, თუ ვაფშე არ უნდა. მოდით არ უნდა რა, ოდნავ, ოდნავ, სულ ოდნავ გავაგანიეროთ.
უკანები, უკანები რაღაცებს ამატებს, მაშინ მოდით გავაგანიეროთ საკაიფოდ. და ეხა დისკები, ყველაზე მეტად რისის მეშინო და დისკები, აი როგორ ვიცხადეთ, უბრალოდ ეგეთი მინდა, მაგრამ ეგეც თუ ვიპოვი, არ ვიცი. ამიტომ დაახლოებით ვიცი, როგორ დისკებს უყენია შონის Mustangs. Mustangs ია და მე ჩვენს Mustangs წავდა, მაგრამ შონის ევოს. აი რაღაცა ესეთები ვით, მაგრამ არა, თან ეგეთებიც არა. საო ეხა ამაზე ჩალი შემიჭრეს. ესეთები დავაყენეთ შონის Mustangs-ზე, იმიტომ ზუსტად ესეთები იყენა იმენა ზუსტად ეგეთები. ეს არის სილვიაის 13-ის დისკები იმ ფილმში, თუ ეს 15-ის მოვაპატიეთ. ბიჭო, წეღან თითქოს თვალი მოუკარი ეგეთ დისკს და ეხა ვეღარ ვეძებ. აი, ზუსტად აი ესეთი გვინდა. კაროჩი, ამას დავაყენებ და მე ეს რაღაც უნდა გავაშავოთ ყველა პონჩში. ამებს არ მინდა რომ დიდად ხელი მოკიდო, მოდით ოდნავ გავადიდებ. თუ კარგად გავადიდოთ. არ ვიცი, მოდით გავადიდოთ საკაიფოდ 1-2-ით. Окей, მეტი არ უნდა და ესენი ცოდნავ გამოვწიოთ, ოდნავ, არა, ოდნავ არა, კარგად გამოვწიოთ, იმიტომ რომ შონის ევოს გასიანი გამოწავლი ქონდა, როგორც მახსოვს. ოღონდ არა, იმებიდან არ არის ამოვარნილ და კარგია. დავიწყოთ ახლა გარეგანი ვიზუალის შეცვლა. გარეგან ვიზუალში გვაქვს წინა ბამპერები, საკმაოდ ბევრნაირთან, აი ესეთი ეყენა შონის Mustangs, ჩემი კაი, იმენა ესეთი ეყენა, ოღონდ აქ ისინი ქონდათ რა ხუაზე ხეს რაღაცე რაღაცებს ეძახიან კაცო მაგას. რაღაცები ქონდა რა, რკინები გამოშველი, მაგრამ არა უშავს. ეს რა არის, ხო არ გადაობ. სპოილერი გვაქვს საკმაოდ ბევრნაირი, მოდით ესეთი დავაყოთ, იმიტომ რომ ატომღაც უხდება ესეთი სპოილერი. მდიდათ ესეთ მანქანზე სპოილერის დაყენება არ მიყვარს, მაგრამ რა ხან შონის ევოს ქონდა, მოდით დავაყენოთ ახაც. უკანა ბამპერი თუ არ შვდები ესეთი ეყენა, თუ ესეთი ეყენა. ვაიმე, უკანა ბამპერი რო არ მახსოვს როგორი ეყენა, არა, ესეთი ეყენა მე მგონი. კაუჩი, ესეთი დავაყენოთ. ჯერ მარტო უხდება ყველაფერს თავიდანვანებოთ. გვერდზე კარდანი თუ რას ეძახიან ამას? კარნის. დავამატოთ ეგეთი და ხუდი. წინ. ესეთი ხო? ანუ აშკარად ესეთი და უნდა ესეთ უნდა დავაყენოთ ყველა პონჩი. მოკლედ ეს ერთზე ვართ ასულები, საკმაოდ ისეთი ციფრებია, ნორმალური 1200 ცხენი გვაქვს, მაინც რო იცოდეთ ზოგადად ძრავის შეცვლის გარეშე, მე რომ მეკითხებით ხოლმე ძრავს რატო არ აცვლიო, იმიტომ არ აცვლიო, საკმაოდ ცხენებს დებს ძრავის შეცვლის გარეშე და თანпахოდო кай ხმაც მაქვს. ესე იგი, გამოვიდეთ და ეხა თავარი დეტალი, რომლითაც ჩვენ სრულად შევხვდეთ ამ მანქანას და ეს არის დიზაინი. დიზაინში საკმაოდ ბევრი დიზაინებია ზოგადად, მაგრამ ეს არის ის კონკრეტული, რომელიც ჩვენ გვინდა. აი ეს კონკრეტული გვინდა ჩვენ. Окей, ნახოთ აბა როგორ შეცვლის მანქანას. იმედი მაქვს ზუსტად ისეც გახდეს როგორც გვინდა. არ ვიცი, არა გავს, ანუ იმენა დაბლურული უკან ნაწილიდან აშკარად ხედავ რომ გავს და კი ეგ არის. ზუსტად ეგ არის, ხო არ გადავ, აი როგორ მევასება რომ მანქანა ზუსტად ის გამოდის რაც მე მინდა. მოდით გამოვედით გარეთ, იქ მუსიკები იყო და მე კოფიაით მადებს ხოლმე და ეგეთი რაღაც არ მინდა. თან მექანიკაზეც გადავრთე და მოდით ახლა ხმას მომშვენ და მე კაკრას უკვე დრიფტის დავიწყოთ. ნახოთ ხმა. ხოვდებით ხა რატო არ შვით ხოლმე მარტოს, ანუ ჩვეულებრივი 12-ის ხმა რო კონდეს ხა ამას, ან 8 ცილინდრიანს ხო სრულელი იქნებოდა, მაგარი სრულელი იქნებოდა. ასე რომ ლამაზი ხმა აქვს დისკებით, თქვენ წარმოიდგინეთ ზუსტად ისეთი აქვს როგორიც მინდოდა, აი მენა ერთი ეს შეიძლება ამ დისკები. ოკეი, აჩქარება ნატბედ, სუდი არ არის აჩქარება, აბა იქ პატარა კუთხეა და შევაგდოთ. ოკეი, მომწონს. თან ის მანქანა ვიზუალურად მომწონს ძალიან, აი ძალიან, ნახეთ რა кай ვიძია. ოჰო, ოპა, სპოილერმა თავისი ქნა, აი სპოილერმა თავისი ქნა, მაგრამ არა უშოს. თავიდან იქნება და გავაკონტროლო. მამეთ შანსაც უცურდებოდა ეს მანქანა, ასე რომ მე ნუ დავამბრალებ, მესამე სიჩქარეს ცოტა უჭირს, მაგრამ მაგის გასტორება შესაძლებელია. აუ გაზის გაზე ფეხის აღშევისას რა ლამაზი სუილის ხმა აქვს, თუ დაამუღამეთ. ოკეი. იბატონო, არ არის ცუდი ახლა, ცუც ვერ დაუძახებ ძმაო ამას. ნორმალურია. ცოტა თითქოს მესამეში უჭირს ხოლმე. მესამეში კლავს მანქანა, მაგრამ ოპა. ეგარი. დავა ახლა კაი ადგილები იწყება სადრიფტაოთ. აი მესამეში ათამაშებს, აი უნდა რომ გააჩეროს უკანა ნაწილი, მაგრამ არ აჩერებს, არა. დავა დავაი ცოტა ხრეშზე გადავედით, მაგრამ არა უშავს. ოპა, ხო არ გადავ. ძალიან კარგად ადის ბიჭო ეს მანქანა, მართლა ძალიან კარგად ადის.
კუთხე ძალიან მაგრად იღებს, აი ძალიან მაგრად. Spoiler-ი, ცოტა ვფიქრობ, რომ ხელს უშლის ეგ ამ spoiler-ის ბრალი, ანუ იმის, რომ მესამეში კვდება მანქანა, ცოტა ცუდი თემა არის ეგ. არა, აი ნახეთ, ციჩქარეზე მესამე თვითონ ის მოკლა, რა ქვია, კოლოფი მოკლა მესამეში, მაღალ ციჩქარეზე. ანუ რეალურად დაბალ ციჩქარეზე ცოტა უკლავს მესამეს, მაგრამ არა უშავს. აი ხაკ მეოთხეს ითხოვს მანქანა, მაგრამ მეოთხეში რო გადავაგდო, ჩათვლით, რომ მოკდება. კეთ ცოტა-ცოტა გავედით, არა უშავს. აი ეგ უნდა მეოთხე რა, კაროჩე. არა, ვორგოდო, არ მოკლა მეოთხე. Nice, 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 nice. დიჩიჩკაზე მეოთხე არ მოუკლია, კაია ეგ. ნუ ახლა მაგას მე რაღაც მომდა კიდე გადავაწყობ ტუნინგ პრესეტებიდან. ცოტა მესამეს მოუმატებ და მეოთხეს, არა, პირიქით, მეოთხეს და მესამესაც მოუმატებ, იმიტომ რომ ძალიან ისე დრიფტავს ხოლმე ხარ დაბლ სიჩქარეზე. ანუ იწყებს რა დრიფტს, მაგრამ აი კაი ხდები რა მანქანით რომ მოძრაობ, ხდები რომ აი მენა არ უნდა, აი მენა არ უნდა გეჩალიჩება, რომ მესამეთი ნუ მიყავარო, თორე მოკლავ ეხავ. აი ნახეთ. დაი ნახეთ როგორ გაუჭიდა, მოგდება? აი ეგ თემაა რა. ბალში იმედი მაქვს აქ სამართლოს მაინც დავწერთ, არ ვიცი. დრიფტის ქულებისთვის ახლა ეს მანქანა არ გამოდგება, იმიტომ რომ მაინც არ აქვს იმდენი ცხენი, რომ რაღაცა გაგიჟდეს ადამიანი. თან კიდე ყველაზე დიდ პრობლემას აწქმის ის, რომ დრიფტის სასპენშენზე არ მეყენია და ეგ ძალიან შვილის ხომ დრიფტს, იმიტომ რომ მეყენია დრიფტის სასპენშენზე, რომ ვაფშე არ უხდებოდა. შონის ევოს სრულიად სხვანაირი იყო და ეს ევო, ანუ ხვაზე ხარ დრიფტზე, რომ დრიფტის პრესეტზე დამეყენებინა, გეგონება ხიდი ქონდა ჩაშლილიო და ეგრე არ მინდა ზმო. მე შენია ნაკლები ვიდრიფტავ და მანქანა ლამაზად გამოიყურებოდეს. Okay, okay, okay. ბიჭო, დავამუღამე ხო იცი შენ? აი მანქანას რო ეჩვევა ადამიანი, მე უკეთესად დრიფტავს. ეგარი. სოდმო. ეგარი. ძალიან ხოდიანი მანქანაა, მე თუ მკითხავთ. ძალიან მაგრად დადის. მაგრამ მეგობრო, ამ ლამაზ მანქანის ფონზე მინდა რომ დღეს დაგემშვიდობოთ, იმიტომ რომ რეალურად ეს მანქანა ავაწყეთ, ძალიან მომეწონა მე პირადად, ჩემი საყვარელი მანქანა არის ტოკიო დრიფტიდან, პირდაპირ გეუბნებით. აი მართლა პირდაპირ გეუბნებით, ეს და სირუია S15 ჰანს როყავს, არის ჩემი საყვარელი მანქანები ტოკიო დრიფტიდან. მე თუ მკითხავ ზოგადად ფორსაჟშიც კი. ასე რომ ძალიან დიდი მადლობა მინდა მოგიხავთ, რომ დღეს გვიყურეთ. ალბათ დაალოგეთ ეს ვიდეო, ახიც გამოწეს, გაჭერეთ და მორიგი საინტერესო ვიდეოები არ გამოგჩეთ. მე კი ისე მომავალ არ ვიცი როგორ ვიდეოში ხვდებით. ნახვამდის.